საავტორო უფლებათა ასოციაციასა და ინტერნეტ პორტალ ბრავისიმო ჯის შორის ურთიერთთანამშრომლობის ლიცენზია გაფორმდა. ხელშეკრულება ვებგვერდზე გაყიდული ქართული და უცხოური მუსიკალური ნაწარმოებების ავტორებისათვის დადგენილი ტარიფით შემოსავლების გადახდას ითვალისწინებს. როგორც მხარეებმა აღნიშნეს, ციფრულ ბაზარზე მუსიკალურ გასართობი პორტალის დაარსება მეკობრულ ინტერნეტ სივრცეში პირველი ლეგალური ალტერნატივის გაჩენას გულისხმობს. მოგებულების შესრულებაში უნდა იყოს ჩართული რამდენიმე მხარე ერთდროულად. პირველი, რაც თეორია უნდა იყოს აქტიური თავად ავტორი, თავად მუსიკოსი და ამ სფეროში არსებული ადამიანი, უნდა იყოს სახელმწიფო და სახელმწიფო უნდა მოახდინოს რეალურ ცხოვრებაში იმ კანონმდებლობის აღსრულება, რაც ჩვენ გვაქვს და რომელიც შეესაბამება ცივილიზებულ სამყაროს, თუმცა სამწუხაროა ეს ფაქტი, რომ დღემდე ამ კანონმდებლობის აღსრულებაში ძალიან დიდი პრობლემებია და ჩვენ უნდა მივიცეთ და დღეიდან ამ დისკს მივიცემთ სახელმწიფოს, რომ კარგი გაგებით ვაგრძელოთ, რომ მათ დაიწყონ რეალური ქმედებითი ღონისძიებების გატარება. ყველა ეს პროდუქტი, რომელიც გაიყიდება ბრავისიმო ჯიზე, თქვენ ალბათ გახსოვთ, რომ ჩვენ უახლოეს წარსულში ახალი საიტი, ვებსაიტი გავხსენეთ, საიდანაც შესაძლებელი იქნება ლეგიტიმური, ლეგალური, კანონიერი შეზომები უცხოური ქართული მუსიკალური პროდუქციის და ჩვენ ამითი ვპირსულებთ ვალდებულებას, რომ ის მოსაკრებები, ის გადასახდები, რაც უნდა გადავიხადოთ ხოლმე კანონით, რომელიც გვეკუთვნის, რომ ამაზე ვიღებთ ვალდებულებას.